გრძელდება ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მსურსა წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტომარი უნიჭერის ქალბატონი კომპოზიტორ შემსრულებელი თამრიკო მეჭეაური. მოგესალმები თამრიკო, დიდი მადლობა ჩვენთან მომძანებისთვის. მოგესალმები თაკო, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორ ხარ? როგორ განწყობაზე ხარ? ძალიან უდარდელ განწყობაზე ვარ, ვარ მხიარულ განწყობაზე. და მიხარია რომ ისო თქვენთან ვარ. ჩვენს გვიხარია, მე მიხარია ის რომ აი ეს პაუზა დაირღვა შენ შემოქმედებაში, იმიტომ რომ აიში გვესტომრე ახალი სიმღერა პატრიოტული სიმღერა გავაჟღერეთ, არ დაიდარდოს ეთერში და აი რამოდენიმე დღისტი რომ დამიკავშირდი, გამიხარდა რომ მითხარი თან აი ის სიმღერა რომ დაპრემიერდება, იმიტომ რომ მე სიმღერა ძალიან მომწონდა. ნუ მაგ სიმღერაზე ვისაუბრებთ აუცილებლად. გვითხარი კიდევ აი რა სიახლეებია შენსკენ? ჩემსკენ არის ის სიახლეები რომ ახლა უფრო ვიწყებ ჩემ სიმღერების ჩაწერას, ანუ ჩემი სიმღერების ის რაც მე დავწერე, საავტორო სიმღერების ჩაწერას. ხო და რა ვიცი, მინდა რომ ახალი ალბომი შევქმნა და ჯერჯერობით ვაგროვებ სიმღერებს და მე დროულად გამოვა. და იცი მაინტერესებს, აი შენ აღნიშნე ხე საავტორო სიმღერებიო და მაინტერესებს ეხლა თუ იწერება. ეხლა რამდენად აქტიურად წერ? თუ მაინც აი ძველი სიმღერები დანაპირები. არა, სიმღერები მაქვს ისეთი რომელიც წლების წინ ჩაიწერა და საერთო და არა აქვს ჯერ არა აქვს პიარი, ანუ არსად არ ჩაწერი, არ ჩაწერილა და არ გამიხმაურებია, არ გაჟღერებულა არცეთ რადიოში. არის ისეთი სიმღერები, რომლებიც ეხლა დავწერე და აი რაღაც რაღაცები. აი რა სიხშირით იწერება ეხლა სიმღერები? ნუ ახლა სიმღერები ნუ თვეში ერთხელ ან ორ თვეში ერთხელ, ან დღეში 10 სიმღერის ჩაწერა და 10 სიმღერას წერ რო იტყვიან ცოტა ამწავს. უნდა მოგივიდეს მუზა, უნდა მოგივიდეს თემა, უნდა ყველაფერს მომწიფება და მომზადება ჭირდება იმისთვის რომ ამა ყველაფერმა. და ძირითადად იცი ამინტერესებს, ანუ ტექსტიც შენ გეკუთვნის ხოლმე? ხან და ხან ტექსტი ჩემია, თუ მაგალითად ტექსტის გაჭირვება მაქვს, აგერ ქალბატონი ნანა ცინცაძე აქ ყავს და არსებობს ამ ქვეყანაზე კი ბატონო ქართული შოუ ბიზნესისთვის და შესაბამისად პრობლემაც არ არის ის რომ შეიქმნას კარგი ტექსტი ამ თუ იმ სიმღერაზე რომელიც შეიქმნება. კარგი, სანამ ახალ სიმღერას გავაჟღერებდეთ, მე მინდა ლაივი შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. ყოველთვის მიყვარს ხოლმე როცა გადაცემის განმავლობაში ესეთი წესი გვაქვს ჩვენ. ესა თუ ის სიმღერა შესრულდება ცოცხლა და რომელ სიმღერაზე შევაჩერეთ დღეს არჩევანი? ეს სიმღერაც ჩემი შექმნილია მუსიკა. არის ესეთი საღიღინო, უფრო ქალაქურ სუფრული, უფრო ესეთი ტრადიციული ქართული, რომელიც დაწერილია შოთა ნიშნიანიძის ლექსზე და სხვათა შორის დიდი ხნის დაწერილი მაქვს. და რა შეიძლება სიმღერას, რომელსაც აი ახლა დავაპრემიერებთ, ამ სიმღერას ასრულებდა და ნუ ასრულებს, მის რეპერტუარში არის ნინო ჩხეიძე. სიმღერა ვერ გივიწყებ ხომ ასეა, რომლის ავტორიც გახავთ თამრიკო მეჭეაური. ეს სიმღერა მე მახსოვს ერთი 10 წლის 12 წლის წინ ქალბატონი ნანა ცინცაძის ტექსტზე დაიწერა ეს სიმღერა. იმდენად კურიოზული იყო ამ სიმღერის შექმნა, რომ ესე იგი ჩვენ გქონდა საგარეჯოში კონცერტი, მანქანით მოვდიოდით და წავიღიღინე და ნანა მუცებ მოიცაო, ბლოკნოტი ამოიღო, ტექსტი და უცებ რამდენ მარცვლიანი აი ამდენი ეს და შექმნა ტექსტი და ესე იგი სანამ თბილისში ჩამოვედით, ღიღინით უკვე სიმღერა შექმნილი იყო. კი და მე სიმღერა განსაკუთრებით მომწონდა, მაშინ თუ გახსოვს ჩვენ ისეთი საკონდესით ხშირი ურთიერთობა გქონდა. მაშინ და ვარ ავტორი, გავიდა ამდენი ხანი, ეს უკვე თავისთავად თავს შეიძლება მოიცე თავს უფლება რომ ჩემი საავტორო სიმღერებს რადგანაც ვაგროვებ, რომ სიმღერა. კარგი, და იცი ამ ინტერესებს ვის ეკუთვნის არანჟირება? არანჟირება ეკუთვნის ზაზა გოჩიტაშვილს და ხმის რეჟისორაც მისია. მას ეკუთვნის მუსიკა თამრიკო მეჭაურს, ლექსი ეკუთვნის ნანა ცინცაძეს. სიმღერას ახალწოდებით ვერ გივიწყებ. კარგი, სატელევიზიო პრემიერას ხوار გეგმავთ? რავით, თუ იქნება მაგის საშუალება. ნუ ახლა ისეთ პერიოდია რომ ზაფხულია და ნახოთ როგორ მოწონებას დაემსახურებს სექტემბრამდე, ოქტომბრამდე და მერე უკვე ალბათ შემდეგ. ნუ მანამდე ესე იგი შეაფასებ მსმენელის შეფასებას ხო ჩვენი ტალღის მეშვეობით.